Საღამოში am დღესდღეობით შაბათია და რუსთავი ორისეთერში სპორტის დროს დადგა ეთერშია გადაცემა სპორტ ტაიმი თბილისი 2015-ისა და რუსთავი ორის ერთობლივი პროექტი. Თბილისი 2015 გახლავთ ჩვენი გადაცემის პრიორიტეტი და დღეს ვისაუბრებთ ჩოგურთის შესახებ. Ჩოგურთი არის რა თქმა უნდა შეყვანილი ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის სახეობებში და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ჩოგურთის ფედერაციის პრეზიდენტი ალექსანდრე მეტრეველი და ჩოგურთის ფედერაციის გენერალური მდივანი, ასევე თბილისი 2015-ის კოორდინატორი ბატონი ზურაბ კაცარავა. Ძალიან დიდი მადლობა დღეს სტუდიაში მოგზაურობისათვის. Ჩვენ საუბრობთ გადაცემის დაწყებამდე, რომ ჩოგურთის ის ქართული ჩოგურთის ისტორიასაც კარგად არისნობს ალბათ ახალი თაობა და ჩვენ გვაქვს მომზადებული რეპორტაჟი, რომელიც ესე მოკლედ გავგვაცნობს ქართული ჩოგურთის ისტორიას და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად განაგრძობთ საუბარს. საქართველოში ჩოგურთის განვითარება 19 საუკუნიდან ჭიათურაში დაიწყო. ინგლისური ფირმის Forward and Salinas მმართველმა ჯონ ტარსეიმ ჭიათურის მოსახლეობას ახალი თამაში წარუდგინა. Შემდგომში საქართველოში ჩოგბურთის ფუძემდებელი იან ჰომერი იხსენებდა, რომ ჭიათურაში პირველ საჩვენებელ თამაშებს ოჯახის წევრებთან ერთად აკაკი წერეთელიც ესწრებოდა. Ჩვენ ფიქრობდით, რომ ან ბათუმში, თბილისში, მაგრამ დაბადების ადგილი ქართული ჩოგბურთის არის ქალაქი ჭიათურა. მეოცე საუკუნის დასაწყისში იქ მუშაობდა ინგლისელი ბიზნესმენი ჯონ ტარსეი. ადვოკატად ჯონ ტარსეიდან მუშაობდა საფრანგეთში დაბადებული ჰომერი, ქართული ჩოგბურთის ფუძემდებელი. 1910 წელს თბილისში ჩოგბურთის პირველი საზოგადოება დაარსდა. Ზუსტად 5 წლის შემდგომ კი მიხეილის პროსპექტზე პირველი კლუბი დაფუძნდა. იან ჰომერი 10 წლის განმავლობაში თბილისისა და საქართველოს უცვლელი ჩემპიონი იყო. Შემდგომ კი ეს შედეგი მისმა მოსწავლეებმა, ედუარდ ნეგრებეცკიმ და არჩილ დივანმა გაიმეორეს. Ჯერ ერთი აი გაზარდა პირველი საბჭოთა კავშირის ჩემპიონი ედუარდ ნეგრებეცკი. 32 წელს გახდა ბატონი ედუარდი გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. Მერე გაზარდა წყინვალე, ჟენიერი ჩოგურთელი არჩილ დივანი. Და არჩილთან ერთად ისინი 5 ჯერ იყვნენ საბჭოთა კავშირის ჩემპიონები. Maestro Iani ase მოიხსენიებდნენ მას მოსწავლეები. 1928 წელს პირველი საკავშირო სპარტაკიადის საუკეთესო მწვრთნელად აღიარეს. Მთლიანად ქართველი ჩოგბურთელებით დაკომპლექტებული ამიერკავკასიის ნაკრები კი სპარტაკიადის ფინალში გავიდა. ჰომერის მეთაურობით ჩვენი გუნდი საქართველოს ნაკრები წავიდა ხაფთა პირველ სპარტაკიადაზე მოსკოვში და დაიკავეს იქ მეორე ადგილი. Ეს საერთოდ პირველი გასვლა იყო სადღაც. 37 წელს იანი დააპატიმრეს. იანის ძმა მარსელი დახვრიტეს, მეორე ძმა ჯორჯი დახვრიტეს და იანი მოხვდა მაგანადის ოლქში. არჩილ დივანის ბედი, არჩილ დივანი დახვრიტეს 37 წელს 13 სექტემბერს. ეს არჩილი იყო ბუდუმ დივანის შვილი. Ну იქ მოსვეს მთელი ოჯახი. მეოცე საუკუნის 30-იან წლებში მარჯანიშვილის ქუჩაზე ვერის პარკში და მადათოვის კუნძულზე საჩოგბურთო კორტები გაიხსნა. 1932 წელს ჩიტაძის ქუჩაზე დინამოს საჩოგბურთო სექცია დაფუძნდა და მას ცოლქმარი ევგენი ავერმიშევა და არამ ხანგულიანი ხელმძღვანელობდნენ. 70-იანი წლებიდან კორტზე ალექსანდრე მეტრეველი და თეიმურაზ კაკულია გამოჩნდნენ. ეს წყვილი საბჭოთა კავშირის ოთხგზის ჩემპიონი იყო. ალექსანდრე მეტრეველმა უიმბლდონის ფინალი 1973 წელს ერთეულთა თანდიკში, ხოლო ორჯერ ოლგა მაროზოვასთან ერთად შერეულ წყვილში ითამაშა. ალიკა მეტრეველი არის ჩვენი გენიოსი ჩოგბურთელი. Უბრალოდ არ ჰქონდა პირობები. Საბჭოთა კავშირში იყო ისეთი ხისტი კანონი. საზვარგარეთ უშვებდნენ მარტო 3 თვით. Ну, სამ თვეში ის თამაშობდა, ну, რამდენი უნდა ითამაშო სამ თვეში. Რა, რამდენი ტურნირი. 60-იან წლებში ეს იქნებოდა აუცილებლად. ათეულის მოთამაშე იყო, სოფლიო ათეულის მოთამაშე. თანამედროვე ოლიმპიური თამაშების ფუძემდებლის პიერ დე კუბერტენის თაოსნობით ჩოგბურთი პირველი ოლიმპიური თამაშების პროგრამაში შეიტანეს. Მაგრამ 1924 წელს ჩოგბურთის საერთაშორისო ფედერაციისა და საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მესვეურთა შორის წარმოქმნილი კონფლიქტის გამო პროგრამიდან ამოიღეს. ჩოგბურთი ოლიმპიურ თამაშებს 1998 წელს სეულში დაუბრუნდა. 4 წლის შემდეგ კი ბარსელონაში ლეილა მესხი ნატალია ზვერევასთან ერთად წყვილთა შორის ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა. Ჩემ სპორტულ კარიერაში ორი ოლიმპიადა იყო და თქვენ მოგეხსენებათ რომ იმ პერიოდში როცა
საბჭოთა კავშირის პერიოდში ეს ადვილი არ იყო მოხვედრა ოლიმპიადაზე. გამოვდიოდი სეულში, მაშინ საკმაოდ ესე ვთქვათ ასაკით პატარა ვიყავი და საკმაოდ კარგი წარმატება მქონდა. ორი წრე გავიარე და შტეფი გრაფთან დავმარცხდი და მან მოიგო ეს ოლიმპიური თამაშები და ბარსელონა უკვე იყო ის შეგნებული ოლიმპიადა, სადაც უკვე მე ესე ვთქვათ რეიტინგით მოხვდი, სადაც უკვე წარმოვადგენდი უკვე ჩემ ქვეყანას და უფრო სხვანაირი განწყობა იყო და სხვანაირი ემოცია იყო იქ მონაწილეობისას. ჩემთვის ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი წელი იყო, ეს 91 წელია. გამიმართლა ეთყობა ძალიან განვეწყი ამ ტურნირისათვის, ეს არის ძალიან დიდი ტურნირი, Hilton Head პირველი კატეგორიის ტურნირია. Milioneani turneria. Im turnirze me davam arsxe sami ateulis motamashe. Es iqo Jennifer Capriati pirveli, mere Natasha Zvereva, romelis mashin mekhute iqo msopliyoshi da Martina Navratilova, sadats es ese vtkvat chem karierashi ert-ertit iseti didi gamarjveba. 1990 წლიდან ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლები საერთაშორისო სარბიელზე, მათ შორის დევისისა და ფედერაციის თასის გათამაშებებზე დამოუკიდებლად თამაშობენ. 1993 წელს ნინო ლუარსაბიშვილი ჩოგბურთის საერთაშორისო ფედერაციამ გოგონათა შორის მსოფლიოში საუკეთესოდ აღიარა. 1995 წელს ირაკლი ლაბაძემ ევროპის იუნიორთა ტურნირი მოიგო. 98 წელს კი ლაბაძე უიმბლდონის იუნიორთა შორის ფინალური მატჩის მონაწილე იყო. 1997 წლიდან თბილისსა და ბათუმში ქალთა საერთაშორისო ტურნირები ტარდება. 2000 წლიდან თბილისმა ვაჟთა შორის საერთაშორისო შეჯიბრებების მასპინძლობის უფლებაც მოიპოვა. Ну, а я შეძლით, მოკლედ, ეს იყო კიდევ უფრო ბევრი ალბათ სათქმელი საპარაკო და რა ვიცი, დღევანდელ დღეს უნდა დაუბრუნდეთ ალბათ პირველ რიგში, იმიტომ რომ 2015 წელი დრო ცოტა არის დარჩენილი თამაშებამდე. Ну, კიდევ ერთხელ შეგასვენებთ, რომ ალექსანდრე მეტოველი და ბატონი ზურაბ კაცარავარიან ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. Რა ვიცი, დავიწყოთ, მოდი როგორ მემზადებით. Да, კითხვასაც ბატონ ალექსანდრე, კითხვასაც დაგისვათ ბარემ. ინფრასტრუქტურაზე ხომ ეს ლაპარაკი და ალბათ ორივე უნდა გასხოთ გადაცემის ცვლილებებს და სად ვითამაშებთ. ვიცით რომ უნდა აშენდეს კორტები და რა მდგომარეობა ამხრივ და ზოგადად როგორ ემზადებით. მოგესალმებით პირველ რიგში. Არის ესეთი დიდი პროექტი და იმედი გვაქვს რომ ეს პროექტი განხორციელდება და 2015 წლის ჩოგბურთის სახეობა ჩატარდება მზიურის ტერიტორიაზე ახალ საჩოგბურთო კორტებს. ადგილი მშვენიერია. იმედი გვაქვს. ახლა რა შეიძლება თქვენ შოუ პროცესს ბატონო ზურა თქვენ გენერალურ დივანს ზანდებით და თან დიდი მისია გაკისრიათ კოორდინაციას უწევთ თბილისის 2015 თამაშებს. მეც მოგესალმებით. Мы особенно Вирустави Орес Маховребелс, наудилат 2015 ალბათ ჩვენი ჩოგბურთის მოყოლათვის იქნება ну, დიდი სასწაული. Не მოგახსენოთ რომ ეს იგი 2011-ს როგორც კი გადაწდა რომ ეს ღონისძიება უნდა ჩატარებულიყო თბილისში და ვიწყოთ ფედერაციიდან დაიწყო მზადება, ჩატარდა რამოდენიმე შესაძლებელი შეჯიბრება. Тузе она მოგახსენოთ რომ პირველად იყო სხვა წლები, სხვა წლის მონაწილეები უნდა ყოფილიყო, რადგან იყო 98-99-ში დაბადებული ბავშვები. ჩატარდა ბრძოლა გაფართოებული ბრძოლა საბჭო, ფედერაციის ხდომა, შეირჩენ ბავშვები და მალევე აღმოჩნდა რომ წლები იყო ცდარი და აღმოჩნდა 2000-2001-ში დაბადებული ბავშვები მიიღებენ მონაწილეობას ამ ღონისძიებაში. შეირჩა სამი ვაჟი და ოთხი გოგონა. დაიგეგმა მათი საჩოგბურთო ტურნირები, დაინიშნა მწვრთნელები და 2012 წელს დაიწყო მათი მზადება ამ დიდი ფორუმისათვის. ანუ კონკრეტულად ვთქვათ, აქცენტი არის გაკეთებული 2015-ზე. 2015-ზე რა საკურველია, ეს იყო ესე იგი ბავშვებმა 2012 წელს მიიღეს მთელ რიგ შეჯიბრებში მონაწილეობა. როგორც ვაჟებმა, ასევე გოგონებმა. Мы შემიძლია ჩამოთვალოთ იგوارებით. დიახ, დიახ, საინტერესოა. ესე იგი, გოგონებში შანიძე, ანა, დალაკიშვილი, მარიამი, კენტიაშვილი, ლანა და ნასიბიანი, ნინო. ვაჟებში ტყემალაძე, ზურა, დავლიანიძე, ნიკოლოს, ფშავლიშვილი, გიორგი და მეოთხე დაემატა შემდგომ, ჯერ როტაციის პრინციპით გავაკეთეთ, რომ ამა თუ ესე იგი, თუ ვინმე გამოიჩინა თავს, აუცილებლად შემოვიდა და გუნჩი, ავიდა და გუნჩი. ასე შემოვიდა გუნჩი ჭელიძე დავითი. რომელიც ოდელს მომამაც წელს დაიწყო. სათქო გარკვეული შედეგები არ ახლა. შედეგები და ხომეცით იმის ახლა. ხო, ეგეც მნიშვნელოვანია, რომ ხაზე გაუსვათ, რომ არ არის თქვა ხო. 2012 წელს ეს იგი ამბოშებმა თელ რიგ შეჯიბრებებში მიიღეს მონაწილეობა. მწვრთნელები და მე ეს იგი არ ვიყავი, უკვე ყოფილი, ყოფილები ვიყავი და ეს იგი 2012 წელი ეს დავამთავრეთ, ну, შედეგი არა, ასე ვთქვათ.
Anu, es monatsileta vinoba vici, ce nu sunt aici tamașa, zucuedo, am zis adevărat concret la tot. Nu tu ai haos să vii la sa sta o ligamă și teva, nu e tamașa. Nu e de gebiana, ha, au ți leblat, am la clep și mofte. Ertirat, mindaro dava, mă tot. Ești rozogadat, ai am olimpiuri program, sa harge, sa le am oțel să faci o burti, poșen tu și ai am asaci. Doar să acum od Didim Hardacera, olimpiuri comitet, nu la tocmai de sportul sa ministru Spridanac. Acel care bine zbaușe bici, cei care bici, molați le obas, emzade bian. Zalian cargat, zalian cargșe de gipsan acel bine. Dar eu aici un tormet slam de sairta șori sau cei care bici au atarit. Tvilișii, să dat, ana așa niți gafta gamarjobuie. Da, să vedeți cu lepsi, dar la kisul care intrat moigis, cei care bici. Europa șit, să dat, că itamașe, să ambaușe ma, cu elgan, zalian cargat, cei de gipsan. Tu anul tău, utrechti, brigea osmed le bici, ca. Es ambaușe sare. Am o sare, magra, mi-a zugat atunci, da, hei, tu. Trebuie, ce au vrut și brinjau os medalii, utrechti s-o olimpia da zei, mi-a gulit iar arsul de șetec. Îți trăiești, când a trebuit să te mai roai, s-a găsit zanzuria, ne sporti, iada milioanele de sporti, rășii cam o ieșată, e să iei n-am o ieșită. Mă uit să văd dacă le-ai fi săcar totuși, tot aici au găsit, mă suierule, mă oștara o denobă, mă sii atuara, cu arțul tebi. Da, de la tico. De la tesea. Da, era tot, mi-ai zis. Mi-ai albat pirul și mi-ai dat la sabute, de am asrut, dar baze bise, am dedin la glebobă. Igi verat sa iam olimpiur na klepsecheba, es baushe bitalian kargat varjishoben, magram shemili otkva ro sezonul at aris es qelaperi, imtoro khia movednebi chven gvaqs da es protsesi, anu samushao protsesi khortsieldeba zalian kargat, manam zamtarshi zalian guichirs. Imtoro sul aris 2-3 darbazi da mogixsenebat aris kerzo, an tvat Tan, modul cu care trebuie standarde pe tânăt, zâna la xusă sarari. Atunci unde standarde pe tânăt sarari este, nu, amitom, tot așa este modul de bivar, zâna trei spiro bepsi da, zâlia ni media netvat, când mobilul biro, e sahal stadioni, tu așa îndeva, ce e nicu cuie, atunci unde se uzlept. Mai, va stadion, am de înjurul axelii, dar am de gumareba. Rodis, da, da, vii scape, tai cu atât. Proiectul este de zile, am ați înătul olimpiorul covid aici cu zgâm chilo, ori tot scot mi-a tins celez, da, nică, da, nu, it cu arom, nu, așa ne vom da, it scape, dar el mai așa ne. Mi-am maxus la Andrei cu Saubaru, Homer is corte, de un așa tare bulico, mi-a dinamus academia, am și ei, da, da, lui Kert central de corte, patul meu român, da, tola. Nu, este ce ne-am făcut, cu ne-am regat gheba. Tora, i se i colabora, grăm, am dunat gheba, te bulico, da, mi-am gândit, martevi, ci ne vom da, ma grăm, nu, ca să gheba, dinamus academia. Saceroa, usulebelia, asave, zeli cortebie, ce legendarul din Amus cortebie, ce agarau, cu se sunt suharua, tu sa așe, da, sa hali, olimptan, olimptan, fotte, când vrei scuța ze. Mandat are darbazi, hobe, rugur, ce? Mandat are darbazi, are sori moedani, abat sau keteso, ori moedani, da, hurulit, restvili și cu saubari, ro, ori atastru, ce le vedem, olimptan, auzi, ce are bulipo, un agram. Ara, ახალი დღაშენ დება ჩვენ ქვეყნისთვის უკეთესია ხე ეს უნდა აღნიშნოთ ალბათ. Კარგი, ჩვენ კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს მომზადებული, უკვე უშუალოდ აი ბატონ მოძურავ ბავშვები ჩამოთვალა, ისინი ემზადებიან და აქ კიდევ ერთი კაფეო გზავნილი იყო რომ თუ ვინმე თავს გამოიჩენს, ისიც მოხდება ნაკრებში, რა თქმა უნდა შედეგების მიღების ყველაზე ღიაა. კიდევ ეს სიუჟეტის ნახოთ და შემდეგ უკვე შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. Cartoli ჩოგბურთელები Europis Olimpiur Festivalze, atât scras, otmosta, sametit, lidan asparizoben. Piroli წარმატება კი ჰოლანდიის ქალაქ უტრეხტში გამართულ ფესტივალზე დაფიქსირდა. Ანა ახალკაცმა და მარიამ ბოლქვაძემ წყულთა შორის ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. Nakrebi Tbilisi 2015-ისთვის საგანგებოდ ემზადება. Გუნდი მთელი შემადგენლობით ლეილა მესხის სახელობის საჩოგბურთო აკადემიის კორტებზე ვარჯიშობს. Წვნელების განცხადებით საკმაოდ ხანძლივი პაუზის შემდეგ ქართულ ჩოგბურთში ნიჭიერი თაობის ახალი ტალღა წამოვიდა და საქართველოს ნაკრების წარმომადგენლები უტრეხტში ნაჩვენების შედეგის გაუმჯობესებასაც გეგმავენ. Თუ შედეგები თუ ვიჟელებს საკმაოდ კარგი ბავშვები წამოვიდნენ. Ra შედეგებიც ამ ბავშვებს ჰქონდათ განსაკუთრებით წელს მინდა აღნიშნო ესეთი შედეგები კარგი ხანი არ ყოფილვართ არ ქონია ბავშვებმა მოიგეს რამდენიმე საერთაშორისო ტურნირი ძლიერ ქვეყნებში როგორც ერთეულებში ისე წყვილებშიც რავი მე იმედიანად უყურებ მაინც რომ 2015 წელს მედალს ავიღებთ
Nacrebi სამწვრთნელო შტაბში აცხადებენ, რომ გუნჩი რამდენიმე ლიდერია და მათზე აქცენტის გაკეთება უკვე დაწყებულია. ქართველი ჩოგბურთელები სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირზე ასპარეზობენ. ერთობლივი შეკრების გამართვა კი ევროპის წამყვან საჩოგბურთო აკადემიებში იგეგმება. ის რომ თბილისი 2015 წელს ოლიმპიურ ფესტივალს უმასპინძლებს, თავად ჩოგბურთელებისთვისაც დამატებითი სტიმულია. Განსაკუთრებით ვემზადებით, რომ ტურნირზეც მიდივართ, იმკორზე ვემზადებით, ჰარდზე მიდივართ ტურნირზე და ანუ ვემზადებით ვაკეში ჰარდზე. Და რავი, განსაკუთრებული მომზადებებია და ცდილობთ ყველანაირად. Ძალიან ბევრი საინტერესო ტურნირი ჩატარდა, იმედი მაქვს კიდე ბევრი ესეთი ტურნირი ჩატარდება. შემდეგი წლიდან იმედი მოხვდებით 15 საერთაშორისო მოთამაშეებს შორის. Წავალ ევროპის ჩემპიონატზე, ასე ამასთან ერთად ჩატარდება გუნდური თამაშები და იმედი მაქვს 2015 წლისთვის ოლიმპიადისთვის ვიქნები საუკეთესო ფორმაში. Ნაკრებში არიან ჩოგბურთელები, რომლებსაც ევროპის ანალოგიურ ნაკრებში თამაშის გამოცდილება აქვს. ნიკოლოზ დავლიანიძე 15 წლამდე ასაკის ჩოგბურთელთა ახალ კლასიფიკაციაში, რომელიც დეკემბერში გამოქვეყნდება, სავარაუდოდ საუკეთესო 15-ეულში მოხვდება. Zurab Tqemaladzem ki ukve gaiara saerto shekrebis kursi Evropis nakrebtan ertad da ambobs rom didi gamotsdilebats miigo. Nakrebis erteti qvelaze patara tsarmomadgeneli ki Ana Shanidzia, romelmats tavis asakshi titmis qvela turniris mogeba shezlo. Ik tsan kai iqo bers varjishobdit. Kargi mtsrtnelebis iqnen, guistsorebden ragatseebs da sheotsdebi ro shemdeg tselsats moqvte. Gunchi. Ჩვენ ძალიან ბევრ ტურნირზე დავდივართ. Მე გავიმარჯვე ესტონეთში და ახლა მივდივართ კაიაბელეკში ტურნირზე და შევეცდებით რომ მოვიგოთ. ჩვენც განსაკუთრებული იყო ჩეხეთში მოიგე ტურნირი. Შემდეგ გუნდურზე ვიყავი ანკარაში, ჯგუფში პირველზე გავედით. ასევე მაქვს ბევრი წვილები მოგებული და ბევრი ფინალი მაქვს ნათამაშები და ასევე ნახევარფინალებიც. 2013 წელს ავიღეთ ბრინჯაო და 2015 წელს ესე მგონია რომ უფრო გავაუმჯობესებ ჩვენ შეძლებს. 1 ნოემბრიდან კი თბილისში ამასაკის მოზარდებისთვის საქართველოს ჩემპიონატი დაიწყება. ნაკრების სამწვრთნელო შტაბი ნიჭიერ სპორტსმენებზე დაკვირვებას აგრძელებს. სიუჟეტიც ნახეთ. Და ეხლა მოყოლოთ ჩოგბურთელებში ვიტრიალებდნენ, რა ვიცი, ამ ხრივაც მე ვიცი რომ განათლების და მეცნიერების სამინისტრო რომ რაღაც გარკვეული პროგრამები დაანერგა ჩოგბურის პოპულარიზაციისთვის და რანა ბიჯებს გადადგმას აპირებს ზოგადად 2015 გასაგებია რომ თქვენი პრიორიტეტია, მაგრამ ზოგადად ჩოგბურის განვითარებაში თან ბატონ ზურა რა მინდა გითხოთ, სახელმწიფოს თქვა ხარდაჭერის გარეშე ხო, ნუ ნებისმიერ სპორტის განვითარება გაჭირდება ხო? Da, ai am crezut la saubari, au tăcut conda tot, dar gheknebo, tot saubari, tot robi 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 saubari, tot ფედერაციიდან ექსპერტი რომელმაც მასტერკლასი ჩაუტარა ჩოცელებს ბავშვებს დამწყებ ბავშვებს და ეს და ამავე დროს ესე იგი მე მინდა ისაუბრო 26 სკოლაში ჩოგბურთი ფიზკულტურის გაკვეთილებს მაგრამ ტარდება ეს ხო ძალიან პოპულარიზაცია უწევს ხელს უწყობს ჩოგბურთისა როგორც დაიწერ ჩოგანს ერთხელ ხეში და ისწავლი ამას ცოტალაიც მე დავადები კი როგორც ბევრ ადამიანს დაემართა ბატონო ხო რა მინდა გითხოთ აი 26 ოქტომბერიდან 6 ნოემბრის ჩათვლით რომ ტარდება ეს ორთა ჭალაში ტურნირი ასაკობრივი აი ამასთან დაკავშირებით რას თქვით რამდენად მასშტაბურია და ასაკი გვიწერია 5-დან 8 წლამდე ვიდან 9-მდე და ასე შემდეგ 16 18 ხო ჩვენ ყოველთვის ვთქვით რომ ჩავატაროთ რა შეიძლება მეტ ასაკობრივ ჯგუფში იმიტომ რომ ბავშვები არიან უნდათ თამაში და ჩვენც ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა ხელს უწყობთ მათ საკმაოდ ძლიერი დონის ტურნირია ეს არის ჩვენი არ არის საერთაშორისო მაგრამ ჩვენი ეროვნული ფედერაციის საკალენდარო ტურნირია ა მე ფიქრობ რომ ბევრი ბავშვი მიიღებს მონაწილეობას მაგრამ ჩვენ ასევე ახლა 4 ნოემბერს დაგეგმილი გვაქვს საქართველოს პირველობები 12 წლამდე 14 წლამდე და 16 წლამდე ესე იგი 12 წლამდე და 16 წლამდე ჩვენ ჩავატაროთ მაგას გურამ თოხაძის სკოლაში კლუბ დილაში და 14 წლამდე ესე სამედიცინო ინსტიტუტის კორტებს რის შედეგადაც ჩვენ უნდა გამოვავლინოთ შემდეგ უკვე ამასაკობრივ ჯგუფში ნაკრები
რომლებიც წავლენ იანვარში ევროპის გუნდურ პირველობებს. Ამიტომ იქნება ძალიან საინტერესო. Ну, მაგას ეხლა სტიმული მაგაზე მეტი ალბათ არაფერი არ არის. ნაკრებში რომ მოხდეს ახლა ევროპის ჩემპიონატზე. Правиш დღეს უნდა დავა დავასრულოთ საუბარი იმით რომ კიდე შეხვდებით ალბათ არაერთხელ, იმიტომ რომ თემა ძალიან საინტერესოა და ქვეყნის პრესტიჟს ეხება, ვიცით რომ კარგი შემოგდებობა გვყავს. Და ყველაფერი უნდა გაკეთდეს ალბათ იმისთვის რომ წარმატებას მივახციოთ მაქსიმალურად. ჩვენი დღევანდელი გააცნო ხომ არ გნებავთ რამე დამატება. უფლებაც არა გვაქვს რომ გადადგა მოვიდეთ, რამე თუ ჩვენ უტრახში მედალი მოვიპოვეთ და ამიტომ ეს სტიმულს გვაძლევს რომ თბილისში თან ჩვენს კედლებში აუცილებლად უნდა იყოს მედალი. Ნამდვილად ოპტიმისტურად ვართ განწყობილები. Ხო, იმიტომ რომ დაახლოებით თანაბარი დონის არიან ბავშვები, ხო, როგორც თანაბარი დონის არიან. შეიძლება მედლებიც ავიღოთ, როგორც თქვენ ბზანეთ. აუცილებლად, ჩვენ მაგას გვიძ უნდა შევძლოთ. გიგმავთ კიდევაც და უბრალოდ ძალიან სამწუხაროა ეს ზამთრის პრობლემა, რომელიც უნდა სასწრაფოდ გადაიჭრას. ეს ყველა აკირიოსის კურსია ჩვენ ფედერაციაში. ყველა ის თამაშობს როგორც ყველა საათი ეს პრობლემა, მარტო ბავშვებს არა, მოყარულებს და ასე შემდეგ. Სულ საცობები და ჩხუბი და ერთი ამბავია დარბაზებზე ზამთარში წუთებით არის ყველაფერი გათვლი. ალექსანდრე მეტროველი ზუროვკაც რა გაიყვენ ჩვენი გადაცემის ტურები, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ არაერთხელ შეხვდებით ალბათ ერთმანეთს, რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილს. Ძალიან კარგი საქმე გაკეთდა და ჩამოყალიბდა მოყარულ კალათბურთელთა ლიგა, რომლის შესახებაც ვისაუბრებთ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ლიგის გენერალური მდივანი მიხეილ ამაშუკელი და ასევე კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი ვეტერანი კალათბურთელი მიხეილ გაბრიჩიძე. დაგოდოთ, ცოტა ხანში დაუბრუნდებით ეთერში. Გრძელდება სპორტ ტაიმი რუსთავი ორის ეთერში. პირველ ნაწილში ჩოგბურთის შესახებ ვისაუბრეთ. Ნახეთ როგორ ემზადებიან. ემზადება ჩოგბურთის სამყარო 2015 წლის ახალგაზრდული თამაშებისთვის და მეორე ნაწილში ვისაუბრეთ როგორც გითხარით კალათბურთის შესახებ. კალათბურთის სამოყვარულო ლიგა ჩამოყალიბდა. Ძალიან კარგი წამოწყება, ყველაფერი უკვე ბოლომდეა მიყვანილი, სულ მალე დაიწყება ლიგის გათამაშება, რომელშიც საკმაოდ ბევრი გუნდი იღებს მონაწილეობას და მონაწილეობენ ისეთი კალათბურთელები, ნუ რომლებიც ძალიან ძიმე პერიოდი როცა იყო ქვეყანაში, მაშინ თამაშობდნენ კალათბურთს და მათ ყველა კარგად ისნობს. ამაზე უფრო დეტალურად ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამოყვარულო ლიგის გენერალური მდივანი მიხეილ ამაშუკელი და წარსულში ცნობილი კალათბურთელი, ვეტერანი კალათბურთელი, კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი მიხეილ გაბრიჩიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მომზადებისთვის. Da, ორივეს მიხეილ ქვიათ და გავარკვეთ თქვენ გუნი როგორ წავა ჩვენი საუბარი. მიხეილ, პირველი კითხვა თქვენთან. საიდან ეს იდეა, ვიცით რომ დიდი ხანია არსებობდა, ძალიან კარგი საქმეა მართლაც და ეს კიდევ უფრო შეუწყოს კალათბურთის პოპულარიზაციას ქვეყანაში. როგორ წამოვიდა ეს იდეა და როგორ განხორციელდა დღეს ამ მდგომარეობაა და როდის დაიწყება ტურნირი? Ეს იდეა დაიბადა 2 წლის უკან და შევიკრიბეთ რამოდენიმე მოყვარული ადამიანი, რომელსაც მინდოდა გავეხორციელებინა აღნიშნული პროექტი. Და როგორც იქნა, ბოლომდე მივიყვანეთ 30-ში ზეგ ჩვენ გვექნება შეხვედრა გუნდის ხელმძღვანელებთან ერთად და გავაცნობთ კალენდარს მთლიანი სეზონის. დღევანდელი მონაცემებით არის 17 გუნდი რეგისტრირებული. Da, რაც ძალიან მიხარია, აქტიურობა არის ძალიან დიდი, 238 მოთამაშემდე გამოდის საერთო ჯამში 17 გუნდში. Плюс მაგას ის მიხარია, რომ როგორც აღნიშნეთ, იმა ის კალათბურთელები, რომლებსაც მივიწყებული ქონდათ კალათბურთის თამაში მოედანზე იმ ჟინის განცდა, რაც კალათბურთს უყვარს, ყველა დაუბრუნდა მოედნებს, ასევე მონაწილეობას იღებენ უბრალოდ მოყვარული ადამიანები, ახალგაზრდები, რომლებიც დღესდღეობით იმ 9 გუნდიან შემადგენლობაში, რომელიც უმაღლეს ლიგაში თამაშობენ, ვერ მოხვდნენ. Და ამ კუთხითაც ჩვენ საშუალებას მეტნაკლებად ვაძლევთ იმ ადამიანებს, რომ თავისთავად წარმოაჩინონ და შეიძლება მომავალ წელს ამ სამოყვარულო ლიგიდან ჩვენ ვიხილოთ უმაღლეს ლიგაში ეს ადამიანები. Ჩვენ ხაზს გაუსვათ იმას, რომ ეს არის არა ტურნირი, არამედ სეზონი. ჩვეულებრივად ტურები გამართება შაბათ კვირას, როგორც სუპერლიგის ჩემპიონატი ანალოგიური და მე მგონი კონკურენციასაც გაუწევს. გაუწევთ თუ იმიტომ თქვი რომ ჩვენს ყავს რაღაცა. Да, თავარი არის, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაღალი დონის იყოს თვითონ შეხვედრები და საორგანიზაციო ჯგუფი ამისთვის ყველაფერს აკეთებს. Да, სიტყვით. Потому თქვენ ერთ-ერთი მათგანი ხართ, ვინც თამაშობდა იმ წლებში მე რომელიც გავიხსენე. ცოტა ადრეც ასაც და პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ნამდვილად დავადასტურებ, რომ ძალიან კარგი საქმე გეკეთება.
ამაზე კარგი რა უნდა გაკეთდეს უბრალოდ არ ვიცი ის ადამიანები რომელიც მოწყვეტილი არიან კალათბურთს და ვერ არიან სხვადასხვა ფორმით ჩართული მის განვითარებაში გამოვლენ მოედანზე ზოგი ახალგაზრდობას გაიხსენებს ზოგი პირიქით ვიც ვერ მოხვდა უმაღლესი ლიგის გუნდებში სამწუხაროდ როგორც ვიცით სამი კლუბი გამოაკვდა წლეულს მიმდინარე ჩემპიონატს უნივერსიტეტის კლუბების სახით და ისინი მიიღებენ მონაწილეობას ბათეძლებ ექნებათ საშუალება პრაქტიკა გაიარონ ითამაშონ და ძალიან კარგი საქმეა მან დებულებით ოღონდ ორი წელი არ უნდა ქონდეს ნათამაშები ორი წელი არ უნდა ქონდეს აქედან გამომდინარე შარშან სეზონი რომ მორჩა და ის ადამიანები ვინც ვერ მოხვდნენ წელს უმაღლეს ლიგაში ჩვენ უფლებას ვაძლევთ რომ თებერვლიდან ჩაერთონ ანუ ეგეც არის ანუ პრაქტიკა ექნება და ტონუსში იქნებიან სულ შეიძლება დაამტკიცო რომ ღირსები არიან რომ შემდგომში მომავალში რომელიმე კუბა აიყვანოს და იქ შეძლოს თამაში გაგრძელებს ტურნირი გამართება დიღომში თბილისის დინამოს ლეგენდარულ ბაზაზე რაც ალბათ ასევე სიმბოლურია და კარგია. მე მინდოდა უბრალოდ რამდენიმე კალათბურთელი დავასახელო, ვინ შეიძლება გავიდეს მოედანზე. წდება ახლა ზოგი საკითხი, ზოგი უკვე გადაწყვეტილია. გია სანაძე, პატაგურას პაული, დათო გიორგობიანი ეს გადაწყვეტილია. კიდე ბევრი არიან, რა ვიცი, ვინმე არ გამორჩეს, რომ მე უხერხული მდგომარეობა. ძალიანად არ იყოს. პირველში გავხარდათ საქართველოს კალათბურთელ ვეტერან კალათბურთელთა ნაკრების წევრებს. რა თქმა უნდა, რომ გუნდისა, რომთანაც ერთად მე ვითამაშე და სამწუხაროდ ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მე არ შემიძლია ვითამაშო და იყო ჩართული ამ საქმეში. ყველა აბსოლუტურად დადებითად არის გაწყობილი და მე მგონი მაქსიმალურად იმის მიხედვით, რამდენად მიცემს ჯანმრთელობა ამის საშუალებას, გამოვლენ მოედანზე და ითამაშები. ასე რომ სანახაობა იქნება. ძალიან კარგი სანახაობა იქნება, რომელიც გაშუქდება ინტენსიურად, ყოველდღიურად ალბათ ყველა ტურის შემდეგ და რა ვიცი ეხლა მაინტერესებს კიდე სხვა დეტალები ალბათ ეხლა მე დღეს როგორც კალათბურთელი არა როგორც ჟურნალისტი ისეთ ამ როლში ვიქნები თქვა დაფინანსება ვიცით რაღაც გარკვეული შესატანი არის მაგრამ ეგ საკმარისი ნამდვილად არ იქნება ალბათ ლიგის უფასურო ჩატარება ვინ გიდგათ ხარში ვინ გეხმარებათ იმიტომ რომ მარათონული ტურნირია და ართული ეგ საჯებია რა ვიცი ბევრი პრობლემები უნდა იყოს წესი და რიგით ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მთავარი პარტნიორი ვინც არის ეს არის სპორტის და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტრო სპორტის სამინისტრო რო არ დაგდგომოდა თავიდანვე ხარში ჩვენ ამ აღნიშნულ პროექტს ვერ გამოხორციელებდით რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მე სამინისტროს გადავხადო ასევე კალათბურთის ფედერაცია გვეხმარება და ხარში გვიდგას მდივნების და მსაჯების უზრუნველყოფას გვიკეთებს და ჩვენი საპატიო პრეზიდენტი არის ზაზა ფაჩულია რომელიც თავიდანვე ეს პროექტი როგორც კი ნახა ძალიან დიდი ინტერესით ხარში დაგვიდგა და დღემდე თვალყურს ადევნებს ამ ჩვენ ღონისძიებას. ხო არა, ნუ ეს ნიშნულობა ამის ამ ტურნირის, ამიტომ თქვენ შეიძლება ბოლომდე კარგად ვერც აცნობიერებდეთ, გარედან უფრო ჩანს რამდენად მნიშვნელოვანია, კიდევ უფრო მეტი საუბარი კალათბურთზე, კიდევ უფრო მეტი კალათბურთი და რა ვიცი, მე მგონი ახალგაზრდა თაობისთვის იქნება ძალიან საინტერესო ამ ყველაფრის ნახვა და იქ არის ვეტერანი კალათბურთელები, რომლებიც მიხელ გაბრიჩიძემ ისაუბრა, ისეთ ფორმაში არიან, რომ ვიცით ახლა ყველანი თამაშობთ წლების განმავლობაში ერთად და ვახუდობთ რა ხდება. მე ახლა თამაშობთ რომ ვიძახი მინდა ახსნა რომ ჩვენ სპორტმედია გუნდი გავაკეთეთ. და ჩვენ რაღაც ძველ დროს გავიხსენებთ ასე ვთქვა და აქ დათო გიორგობიანი, ლევან წულაია, ზაზა ცაგარეიშვილი, ზაზა გონღაძე, ვასილ ოთიურიძე, ამირან სხიერელი, რა ვიცი, მოკლედ ძალიან კარგი შემადგენლობა იქნება და უბრალოდ ელემენტარულად ამ ურთიერთობის აღსადგენათაც ძალიან კარგი იქნება, ასე რომ მუშა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. რამე ხო არ გინდათ რომ დაამატოთ? ეი, დავამატო მინდა. მე მადლობა მინდა დიმა გადაგიხადო, ასევე რუსთავიორს, იმიტომ რომ ჩვენი მედია მხარდამჭერი არის და მარკეტერჯი არის ასევე ჩვენი მხარდამჭერი სამოყვარულო ლიგის ყველა იმ სპონსორს ამ 17 გუნდიდან 14 გუნდს ყავს თავი სპონსორი, რომელმაც ითავა და საწერო გადასახადი როგორც მოგეხსენება 2000 ლარი სოდენობის ხო ჩვენ მონაწილეობის მისაღებად. ისეთ შემადგენლობაა სპონსორების. რა ვიცი, მე ჩვენ გუნდზე შემიძლია ეხლა ვიაქ დავასახელო ვინც არიან. ჩაიგურიელი და ჰუნდაი.
კიდე გუნდებს ყავს, რა ვიცი, ყველას ჩამოთვლა მინდა პრინციპში, მაგრამ ალბათ დროც არ მოგცემს ამის საშუალებას, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი პერსპექტივაა მომავლისთვის, ალბათ ეს უნდა აღინიშნოს. კი, რა თქმა უნდა. Და სამი გუნდი ყავს კიდე ლიგაში, რომლებმაც ჩვენ უფრო მეტი მოტივაცია შეგვმატა, რომ ძალიან მაღალ დონეზე გავაკეთოთ ეს ჩემპიონატი, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა თვითონ შეიკრიბა 14 კაცი, თვითონვე შეაგროვეს ფული, ფორმებს ბეჭდავენ და საწერო გადასახადიც გადაიხადეს. Და ეს ამათი მოტივაცია ჩვენ უფრო გვმატებს მოტივაციას, რომ ეს იმათვის გავაკეთოთ იმდენად იდეალური ეს ჩემპიონატი, როგორი წარმოდგენაც აქვთ ამ ჩემპიონატის მიღმა. Mă dărțunul, samși îți trebuie, mogle. Samși îți trebuie. Uzdaci, ca te-a bătut, mă stăci, na sebe, gauși, că tu atunci, rogur, ce na sebe, scoasa informații, sa șole, uiți, scoie de albat. Ziua sora ta arnișna, se albat, mi se sa șole, bă, sa ga, rogur, tu sa zuga doi, bă, si se vșe igras, da, es. Ola peri, razgare, tari, gamudan, ili, da, televizi sa șole, bit, teba, voi da, zi, da, un kicu de tvoi. Cargi. Mișa, da, ne dudim, adumam, da, gitra. Am amut câte bistuiș, armata e bine surută, o chiar dacă era gătit cu medis. Echipa mea ucre, bătut Mihail Gabriel cine stânga da uide, ce ne xașe guliu n-a xut. Rugor te bogește ne, bătut mai degeam ram de una gai martos cu albul federației, președint sarcine bim. Arvici trăduș da iniș ne, bătut jero bite stare, jucno biliarari, candidate bim, iconen. Vladimir Boisak, Ahashin Gelia, Mihail Ahrodian, Dehamad Daimata, Mihail Gabrichidis. Ce ne-a șegul, n-a hot, si ujete, omul i-a șegul, m-a zadat, am o soba și ki, Mihail, da, m-a șegul, bebi, zalia, dima dovat, am o tebi, zgisur, ta, si ujete, șem de, veda, baton Mihail Gabrichidis, erta, da, urunde, bit, etrși. Საქართველოს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები 14 დეკემბრამდე უნდა ჩატარდეს, ასე გადაწყვიტა ფედერაციის აღმასკომმა. ჯერჯერობით პრეზიდენტობის სურვილი 4 კანდიდატმა გამოთქვა. Ზოგიერთი მათგანი კალათბურთის გულშემატკივრისთვის განვლილი წარმატებული კარიერითაა გამორჩეული, ზოგიც ბოლო პერიოდში გაკეთებული განცხადებებით. კახა შენგელიამ ერთ-ერთმა უკანასკნელმა გამოთქვა სურვილი საქართველოს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტის ადგილის დაკავებისა. Ის 1972 წელს დაიბადა და ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი უცვლელი წევრიც იყო. უთამაშია საქართველოს 7 კლუბში. 42 წლის ვარ და 33 წელია კალათბურთში მოღვაწეობ. ჩემი ოჯახიც მთლიანად სპორტის ამსახეობით ცხოვრობს და გადაწყვეტილი მაქვს ჩემი გამოცდილება და კავშირები ქართულ კალათბურთს მოახმარო, განაცხადა შენგელიამ. მისი ვაჟი თორნიკე შენგელია კი საქართველოს ნაკრებისა და მთლიანად ქართული კალათბურთის მომავლად მიიჩნევა. Brooklyn Nets-ის მოთამაშემ მძიმე ტრავმა მოირჩინა და ახლა ამერიკის საკალათბურთო ასოციაციის რეგულარული პირველობისთვის ემზადება. კახა შენგელიამ აქტიური კარიერის დასრულების შემდეგ 2 წელი სამწვრთნელო კარიერა გააგრძელა, მუშაობდა სხვადასხვა ასაკობრივ ნაკრებებსა და სუპერლიგის კლუბებში. ბოლოს აჭარის კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტად დაინიშნა. Vladimir Boisa, დამოუკიდებელი ქართული კალათბურთის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული წარმომადგენელია. Მას უზომო დიდი ავტორიტეტი აქვს სლოვენიაში, სადაც მისი კარიერის უდიდესი პერიოდი გაატარა. Კარიერა კი გაუთავებელი ტრავმების გამო საკმაოდ ადრეულ ასაკში, 32 წლისამ საქართველოში არმიაში დაასრულა. Მას სხვადასხვა პერიოდში სლოვანის, ოლიმპიას, მონტეპასკის, ზადარის, პანიონიოსის შემადგენლობაში უთამაშია. საქართველოს ნაკრებში კი 50-ზე მეტი შეხვედრა აქვს ჩატარებული. Მისი სპორტული კარიერა რუსთავში, ადგილობრივ აზოტში 1998 წელს დაიწყო, ისევე როგორც მისი ძმის, ასევე საქართველოს ნაკრების წევრის ანატოლი ბოისასი. Mihail Ahmedyani ფედერაციის პრეზიდენტობის კიდევ ერთი კანდიდატია, თუმცა ზემოთ ჩამოთვლილი კანდიდატებისგან განსხვავებით, მისი საკალათბურთო კარიერა არ იყო წარმატებული. კალათბურთის ფედერაციის ამჟამინდელი ხელმძღვანელობის წინააღმდეგ კი საკმაოდ კრიტიკული განცხადებებით გამოირჩევა. ფედერაციის პრეზიდენტმა ბესიკ ლიპარტელიანმა ახვლედიანის ლობირებაში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის დაადანაშაულა. ორგანიზაცია კალათბურთელთა კავშირის დამფუძნებელს ეკუთვნის საერთაშორისო სტუდენტური ლიგის ჩატარების იდეა, რომელშიც პირველად ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდმა ითამაშა. Არჩევნებამდე საკმაოდ დიდი დროა დარჩენილი და სავარაუდოდ პრეზიდენტობის მსურველთა რაოდენობაც გაიზრდება. Ეს იყო სიუჟეტი, რომელიც პრინციპში გონა მზად წინა გადაცემისთვის, მაგრამ მაშინ არ მოხერხდა, ემდენაცი დებატები გაიმართა და ნუ ბოლოს იყო ვარაუდი, რომ გაიზრდებოდა რაოდენობა კანდიდატებისა ერთ-ერთი ბრძანდები თქვენ.
Davis, am gândit pe robot, am gândit să o trebuie să mi-e ba, dar rugur, mi-e gândit să trebuie să gândit ceva și zlept, ca tro, situația, ar să boli probleme, vreau, am o epocă, ca tro, a doua ce ați cox. Pe orice, izet, kidev, etc., mi-e salve, ma gurebels, kidev, zima, didima, lua, moțul, visa, twist. Am gândit pe robot. Pe orice, gândit pe robot, imam ro, l-am dat, mi-e fritan, mi-e chartul livar, s-a calbutut scorebaș, pirveli. Ისროჩვენი კომპანია არის საქართველოს ნაკრების სპონსორი, მეორე ისრო ჩვენ გვაქვს სპორტული სკოლა, Hyundai სპორტული სკოლა, რომელიც საკმაოდ წარმატებულია და მესამე ისრო მე ვარ თბილისის კალათბურთის განვითარების კავშირის ვიცე-პრეზიდენტი. შესაბამისად, სხვადასხვა მხრიდან უყურებ კალათბურთის განვითარების პერსპექტივებს, იმას თუ რაკეთებ ახლა კალათბურთში და თვლი რომ იმ დინამიკით, იმ სტრუქტურით, რაც ახლა კალათბურთშია, ჩვენ რასაც ახლა მივახციეთ, ეს არის მაქსიმუმი. იქ შეიძლება ჩვენ ორი თამაში მოგვეგო, ან შეიძლება კიდევ რამე წავიგო, მაგრამ ეს ნამდვილად მაქსიმუმია. ეს არის გულისხმობ. ნაკრებს გულისხმობ. ძირითადი მაჩვენებელი განვითარების კალათბურთს არის ნაკრები პირველ რიგში, რომელიც გამოდის სხვადასხვა პირველობაზე და ასევე კლუბები, რომელიც სამწუხაროდ უფრო ძიმად მდგომარეობა ვიდრე ნაკრებში. ამიტომ თვლი, რომ პირველ რიგში ის სისტემა, როგორც იზრდება კალათბურთელი და მიდის შემდგომ უმაღლესი ლიგის გუნდისკენ, არის კარდინალურად შესაძლებელი. ის საჭთა თუ მწვრთნელთა მომზადების სისტემა, რომელიც ახლა არის და ასე თუ ისე რაღაც კაცს ზდის, არის აბსოლუტურად უვარგისი. იმიტომ რომ ბავშვთან, რომელიც მოდის კალათბურთის სასწავლებლად, მუშაობს არაპროფესიონალი მწვრთნელი. ის, რომ თქვათ, მედიცინაში ავადმყოფთან ურთიერთობა აქვს დიპლომირებული სპეციალისტს, ის, რომ თქვათ, პედაგოგი არის დიპლომირებული სპეციალისტი, ანალოგიური, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მწვრთნელის პროფესია თვითონ მოიცავს დიდ კომპლექსურ ცოდნას. ეს თუ არ იცი, რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოგივა, უფრო ეს ყოლისა, იმიტომ რომ საქმე გაქვს ბავშვის ჯანმრთელობასთან, როგორც ფიზიკურ, ისევე ფსიქოლოგიურ თემასთან. ისე შეგიძლია დაუნგრიო ბავშვს ფსიქიკა, ისე გაუფუჭო ჯანმრთელობა, რომ მთელი ცხოვრება ინვალიდადო. ამიტომ ეს აუცილებლად გასაკეთებელია. პირველ რიგში ცოდნა. პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ, რა უნდა საზოგადოებას კალათბურთისაგან. Რა შეუძლია საზოგადოება მიცეს კალათბურთს და რა სელის მისგან შესაბამისად. ამისთვის აუცილებელია პირველ რიგში შეიქმნას დიდი და გამოცდილი სპეციალისტებისგან შემდგარი ჯგუფი. შეიძლება ითქვას, შეიძლება ამას დავარქოთ საკვლევი ცენტრი, რომელიც შეისწავლის მდგომარეობას იმ ადამიანების, ვისაც უნდა იყოს კალათბურთში ჩართული, მოამზადეს სპეციალისტებს, ჩაატარებს ძალიან დიდ კვლევას სკოლებში, საბავშვო ბაღებში, შეისწავლეს იმ სოციუმს, თუ ვინ თამაშობს, როგორ თამაშობს, რანაირად უნდა იყოს, უნდა რომ იყოს წარმოდგენილი კალათბურთში და ამის შემდეგ ეს ყველაფერი გაკეთდეს. ეს უცხოთა საკალათბურთო საკითხებია და კარგია, რომ ეს წამოიწია ეს თემები, ეს პრობლემა მართლაც არსებობს. მიხეილ ახოლიძე რაც იყო ჩვენთან სტუმრად, შენ კახასთან და ვლადიმერთან ერთად, შენ გილესთან ბოისასთან ერთად, თუ ხარ ჩახედული აი იმ საკითხებში, რასაც ედავება, ვთქვათ, ოპოზიცია, მოდი ესე დავარქვათ, მიხეილ ახოლიძეს დღეს, თუმცა ეს ერთი გუნდი იყო წლების განმავლობაში და მე მგონი საბოლოოდ ყველაფერი გაირკვევა. იურიდიული რაღაც დებულებაში არსებული ხაროზებს თუ იცნობთ ამ სიტუაციას, თუ ხარ ჩახედული ამ სიტუაციაში? ვიცნობ, რა თქმა უნდა, გააჩნია რა მხრიდან შეხედა ყველაფერს. ხარვეზები რო არის, ეს ფაქტია. პირველ რიგში ხარვეზებია იმიტომ მხოლოდ და მხოლოდ, რომ ეს უკვე მოძველებული დებულებაა. იმ პერიოდში, როდესაც ეს დებულება იქნა მიღებული და დამტკიცებული, საქართველოს კალათბურთი განვითარების სხვა ერთ ეტაპზე იყო, ახლა სხვა ეტაპია. იმის მერე 12 წელი გავიდა, საზოგადოება განვითარდა, შეიცვალა როგორც სპორტსმენის მენტალიტეტი, ასევე მაყურებლის მენტალიტეტი და რა თქმა უნდა ცვლილებებია საჭირო. საარჩევნო სისტემა ჩემი აზრით არის მოძველებული.
Magaz da, ușorit, Mihail Hrdianis Harec, tu atru, sagat sxvana ira tunda iqos, khmis mitsemis upleba, ega iqo ek bevri iseti momenti, ro tvat kerdzo pirebs khonda khmis mitsemis upleba iqo ragas, pibas da sheutasvebdoba mezdebulebebi maqs natarguni da chaukhedet im gadatsemash tu saubret amaze da. Ai rogor sheitsos, tkve ras fikrot, rogori unda iqos es, vin unda erchios, kalburs federatsiis gamgeoba prezident da sheshe. Fikrom, ai zakhali sistema, romelits iqo shetavzebuli, bevrat upro demokratiuliya vidre ekhla ratsa. Tan bolo variants abot. Ik albutelebi tuton khnian imas NGO-ebs anu arasamtorul organizatsiebs tavian interesebis kavshirebs da shemde eseni khtebian federatsiis tsevrebi da shesabamisat ragats kotis shemdeg sheudzliat archenebshi monatsileoba qrelobashi monatsileoba da ase shemdeg magra rats tavaria rats ari gaurkoveli jerjerobit kho vin itvleba kalburtelat Nu, mă Federația romesa, Ragaț, iseti, universalul sistem, ați fost artul imosa picrebelia, consensus sandi, albat, mi s-a sluleli, ragaț, ertiani, sistema daidos, da, colas, mergos, da, colas, ați fost, mi-am gândit, Ertz kharesatsa ag argumentatsia ro ratov chven damsakhurebuli personebi ratov ar unda viqot individualor tsarmodgenili tvat sarchevno subyekteba. Nu, imito ro FIBA-s kdesdeba tseria ro ar sheizleba fizikuri pirebi. Isit ra ek FIBA-s iseti temas. Ეგ არის სახელმძღვანელო, ბატონომიშა, ანუ ეგ არ არის განხილვის საგანი. რითიც უნდა ვიხემძღვანელოთ FIBA-ს კოდექსი ეგ არის ალბათ. ახლა გააჩნია ამას როგორ გადაკეთება არ გამოდის. იურიდიულ კაზუისტიკაში მე სიმართლეს ხარ ნაკლებად ვერევი, იმიტომ რომ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია იმ ხალხს, ვინც იქ წარმოდგება და ეკნება ხმის უფლება დაუმტკიცე რომ ის ჩემი ხედვა რაც მე მიმაჩნია სწორად, ნამდვილად მოერგება იმას რომ განვითარდეს კალბურთი და არავის ეგონოს რომ კალბურთი 5 წელიწადში და 10 წელიწადში ვერ განვითარდება. იმიტომ რომ ჯერ ყველამ უნდა აღიაროთ რომ საკალბურთო საზოგადოება არის იმ საზოგადოების ნაწილი იმ ერის ნაწილი, რომელიც ახლა არის ამ მდგომარეობაში და იმას ის რომ რაღაც წარმატებები აქვს აკრების, აი ეს თაობა არ ვიცი რამდენ წელიწადში შეიძლება რომ ეს თაობა კიდე იყოს. Mă hohtrebit, rasas gulis. Imisatvis ro. Khvalze damtardeba amat gamosla Tvachulias, agar me qolas chamotla Viktor Svanikidis. Tornike shengelia, vtkat ki, ikneba ditkhans, magra ai taoba chota sheleba me shishobro sheleba tsqeta iqo. Imas soreda amazo ambob, zustad ek vtkvi ro qalburti ver ganvitardeba imaze metat vidre ekhla ari. Amisatvis ro saputzveli iqos, ro es ganvitardes da ragats etapze chven soplio chempionatshis viqot monatsileoba da shemdeg olimpiadaze ekhla ari mushaoba. დასაწყებით ეს უნდა დაწყებულიყო ადრე. ბავშვის კალბურთელა დაღზა არ უნდა იწყებოდეს 10-11 წლის ასაკიდან. ის საბავშვო ბაღში უნდა იყოს უკვე ცნობილი იმისთვის, რატომ არ არის საბავშვო ბაღებში სათამაშოები მაგალითად. Რომელიც გაუწევდა ბავშვობის ასაკიდან ეს პოპულარიზაციას კალბურთს. რატომ არის რომ ეზოებში დადგეს ეს პლასტმასის სათამაშოები, პატარა ფარი რატომ არ დგას იქ?
იქრო ბავში მივა და ჩააგდებს ბუთს ამ პირველი წარმატების მერე ანუ ამბობთ უკვე ჩვენს ასაკ არა, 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 მე მგონი. Ნუ აი, ძალიან იშვია. Ამ დროს ყველა ეზოში არის ფედერაციას ახლა უხარია, რომ იმის გამო, რომ საქართველოში საქართველოს კალათბურთის ნაკრებმა კარგად ითამაშა, გავიდა ევროპის ჩემპიონატზე, იქაც არც თუ რიგოდ გამოვიდა, არის ბუმი, ხო? Ეს ყველა უხარია. Ეს ყველა უხარია. Mare, mese imagine că trătez mașini. Anu, marketingul a trăit cu ataris, tot hovna, mare ataris mizodeva. Pau sundaru, isalus, galbuti, a când a dat-o cu atrepciu. Are cu infrastructura, gamartuli. Are cu calificiuri, snelebi. Zatom, arunda i-o sakatuloși, bagalitat, galbuti, catedra, romelic. Mare, mare, tot snele. Is catedra, samit sunt eu, dați se bule bada, e cu neceamul cu alide, celi strategia, tu, ra, rodis, ra, nairat, ic. Atom are sportul, medicina, ehle, chartului. Ima și rați, bașta ca alburti. Nu, e probleme, are, beurie, beurie. E probleme, e chiar, e gari, e gari, e gari, e gari, e gari, e gari, დღეს უნდა დავასრულოთ ამ საუბარი, ჩვენ დრო ფაქტობრივად ამოიწურა. Კიდევ შეხვდებით არაერთხელ ერთმანეთს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესი წევს და მე ერთხელ რა ვიცი, სურვილი გვაქვს ესეთი, რომ აქ ამ დარბაზში გავაკეთოთ დიდი დარბაზი და როცა და გაირკვევა აჩენები დაინიშნება, ყველა ერთად შევიკრიბოთ და ვისაუბროთ ამ თემაზე. Სანამ გავაკეთებთ დიდ დარბაზს, ჩვენ გვაქვს კალბურზი ფარები ჩვენ სალონში და მოგზაუბრით. ეგ უფრო კარგი იქნება, რომ მანამდე ყველა შეხვდეს ერთმანეთს და რაღაცა კონსენსუსს მიაღწიოთ. Mihail Gabriciu, გახდოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. Დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. Sporttime-ი ამით დასრულებულია. Მომავალ ორშაბათს შევხვდებით. Ერთმანეთს ჩვენი სტუმრები მორაგბეები იქნებიან. 9-ში ტესტ მატჩები იწყება თბილისში. Ნახვამდის. Ნახვამდის.